შეიძლება ეს ვერ გავიგე, რაღაც ზამთარ ზაფხულ ის არის. მოკლედ დამიჯერეთ რა. მთელი დღის შრომის შემდეგ აი ეგ რაც არის მე გავთიბე და ბატონმა დავითმა. საღამოთი დაღლილი რო ხარ, აი ესეთი რაღაცა. ჰა ბატონო დავით. ო და ეს უკვე გავაცხელე მე მაგრა. და აი ესეთი რაღაცა ვქნათ. ფრთები მევასებათ. გაიცა. და ეს აჯიკაც ზემოდან. ბატონო დავით, მიდი სამსახურები მოიტანე ამისი. რა? სამხურავი? თავსახური ამისი. თავსახურავიო შენ. თავს სახურავი და დააფარე. სახურავი? დააფარე. აი ეგრე. ბოლის ამოსასვლელი. ეს გააღე. ნუ აქედან ბოლი ამოვიდეს. მოკლედ, ესე იყოს, აცადეთ, შიგნით რომ სულ მოიხარშება მთლიანი ქათამი. ნუ შეგვიძლია ეს მომენტ ჩაუკეტო ცოტა ხანი, რომ დიდი ტემპერატურის ქვეშ მოიხარშოს, მერე საერთოდ ავხატოთ. ჰაერი ამოუშვათ, ცხელმა ჰაერმა ქომ უნდა უმტყეს, ამოვატრიალოთ და მერე შეგვიძლია სულ ავხატოთ, რომ ეს ყველაფერი შეპიწყინდეს. ანუ უნდა გახდეს როგორი? შეპიწყინდა. ხრატუნა. მადლობა, ვნახოთ რა გამოვიდა.